ხდება ხატი ესე მადლითა ყოვლადწმინდისა სულისათა სხურებითა წმინდისა ამის აიაზმისათა სახელითა მამისათა და ძისათა სათათა სულისა წმინდისათა აწ და მარადის და უყუნეთი უყურისამდე ამინ გურთება ყოვლადწმინდა ხატი ესე სხურებითა წმინდისა ამის აიაზმისათა მადლითა ყოვლადწმინდისა სულისათა სახელითა მამისათა და ძისათა იკურთხება ხატი ესე მადლითა ყოვლადწმინდისა სულისათა სხურებითა წმინდისა ამის აიაზმისათა სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ შეგვეწიოს ყველას წმინდა მოწამე.